Thank you to the Republic of მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები, მადლობას ვუხდი ქართულ მხარეს თანადგომისთვის და სამშვიდობო მისიაში მონაწილეობისთვის. ქართველი სამხედროები ავღანეთში საკმაოდ დიდ სამუშაოს ასრულებენ. ჩვენი თანამშრომლობა აუცილებლად გაგრძელდება. Rest of the NATO coalition. ჩვენ გვქონდა საუბარი, მოგვიანებით კიდე გვექნება შეხვედრა, გვქონდა საუბარი აისაფის ოპერაციაზე, რა თქმა უნდა, ჩვენს მონაწილეობაზე ამ ოპერაციაში და მოგეხსენებათ, რომ საქართველო არის არა მხოლოდ ერთ-ერთი უდიდესი, არამედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი ამ ოპერაციის და გენერალს წავიდა და სწორედ ამ საკითხების განხილვა გვქონდა დღეს შეხვედრის დროს.